მე ნათია ვარ ჯანმრთელი, ჯანსაღი, აღდგენილ-მარადიული, შეწყალებული, მოტევებული, ამნისტირებული სული, დაუფლოკველი, დაუჭრელი, დაუავადებელი, დაუვირუსებელი და ასე შემდეგ. ესე იგი, ეხლა რაზე მინდა ვილაპარაკო? აბნულაევ დაგავრებ სავსემი და ზაპრეშჩაევ всех ნამინია ლიხა პლოხა влიანიებს ზაპრეშჩაევ всех. ეხლა რაზე მინდა ვილაპარაკო? მაგალითად, ოპერატორი, ფსი ოპერატორი, პროგრამისტი, ფსი პროგრამისტი, რამდენნაირი არსებობს. ფსი ოპერატორი არის, ფსი ოპერატორი, პროგრამისტი არსებობს აბ სახეობის. ანუ მინუს აბ სახეობისაც არსებობს და კაი პროგრამისტი და კაი ფსი ოპერატორი პლუს აბ სახეობისაც არსებობს. არის მაგალითად საკუთარი, ჩუჟოი, სხვისი, არის დენკური, არის მატრიცული, არის სისტემური, სოციალური, ძველი, ახალი, საზვოზდიური, კასმიური, კვანტური, ვაპლაშენიური, კარმიჩესკული, ზიმნოი, გაიური, აბსოლუტური, ტრიგერული, ილუზიური, ფანტაზიური, პარალელური, სკაპიროვანიებული, ვირუსული, ანუ გადმოდებული, ანუ შეძენილი, თანდაყოლილი, არის შეძენილი, თანდაყოლილი, ტექნოლოგიური, ბუნებრივი, მიკრო, მაკრო, ვოლნი, ბეზვოლნი, ნევოლნი, მოი, ანტიმოი, безмой, через через, так, ვირუსული და რა ქვია, ტექნოგენური, ციფრული, შიფრული, კოდური, ანუ ბევრნაირი არსებობს მაგალითად ეს პროგრამები, რაღაცა ფსი ოპერატორები მაგალითად, ასეთი ვარიანტები არსებობს. ეხლა რა ვარიანტების არსებობს მაგალითად სახელმწიფოები, როგორი ვარიანტისა არსებობს? სახელმწიფოები არის კერძო, ყველა ადამიანს აქვს თავისი შინაგანი მირ-მეჟმირიული სახელმწიფოები და არის გარეგანი მირ-მეჟმირიული სახელმწიფოები. ანუ მინუს აბ ვარიანტი სახელმწიფოები, აბ სახეობის სახელმწიფოები. რას ქვია ეს აბ ვარიანტი, აბ სახეობის სახელმწიფოები, რომ არის მაგალითად ზიმნოი სახელმწიფოები, სამეზობლო სახელმწიფოები, საზღვარგარეთული სახელმწიფოები, ვარსკვლავური სახელმწიფოები, კასმიური სახელმწიფოები, პარალელური სახელმწიფოები, ტექნოლოგიური, ტექნოკრატიჩესკული სახელმწიფოები, პოზიცია-ოპოზიციური სახელმწიფოები, დროებითი სახელმწიფოები, ძველი სახელმწიფოები, რა ქვია, ახალი ისტორიული სახელმწიფოები, ანუ ძველი სახელმწიფოები, ახალი სახელმწიფოები, რევოლუციური სახელმწიფოები, ანტირევოლუციური სახელმწიფოები, არსებობს ასევე. ჩერეზ-ჩერეზა სახელმწიფოები, ზერკალური სახელმწიფოები, ვირტუალური სახელმწიფოები, ტრიგერული სახელმწიფოები, არსებობს ასევე, რა ქვია, ნუ კასმიური, საზვეზდიური, ზიმნოი, რა ქვია, პირადული, ჩუჟოი სახელმწიფოები, ცივილური სახელმწიფოები, სოციალური სახელმწიფოები და მეტალიჩესკური, ანუ ტექნოგენური, ბუნებრივი და მიკრო-მაკრო და მირმეჟმირული სახელმწიფოებიც არსებობს. ეხლა რას ქვია, მაგალითად, სახელმწიფოები, მაგალითად, ბლოკების სახეობები როგორია? ბლოკების AB მინუს AB ვარიანტები არის, ამა ბლოკები არის. თანდაყოლილი ბლოკები, გადმოდებული ბლოკები, ვირუსული ბლოკები, კასმიური წინამაპლაშენიები, ჩერეზა ბლოკებიც არსებობს, მაგალითად მატრიცული სოციალური ბლოკები, აღმზრდელობითი ბლოკებიც არსებობს, მაგალითად ჩუჟიე ბლოკებიც არსებობს. როდული ბლოკებიც არსებობს და ასე შემდეგ. ანუ ეს სახეობები, ვარიანტები ბევრნაირი არის. მაგალითად, რამდენი ეგრეგერები რა არის ეგრეგერები, რამდენნაირია ეგრეგერები? ეგრეგერები არის აბ სახეობის ეგრეგერები, პლუს აბ სახეობის ეგრეგერებიც არსებობს, მინუს აბ სახეობის ეგრეგერებიც არსებობს. თავიანთი, ასე ვთქვათ, ენერგიებით და პროგრამული მოცულობებით არის ეგრეგერი სახელმწიფო, შინაური, გარეული, როდული, კასმიური, ზიმნოი, თანდაყოლილი, სამანავიძონიე, სოციალური, ცივილური, სისტემური, მატრიცული, მაგიური და ბევრნაირი ეგრეგერები არსებობს. მაგია რამდენნაირი არის, მაგალითად მაგია აბ სახეობის მაგია, მინუს აბ სახეობის მაგია, ანუ ჩუჟიებიც არსებობს, სამანავიძონიეც არსებობს, ვირუსულიც არსებობს, რა ქვია, მაგია არსებობს, მორაკულიც, ამორაკულიც, სისტემურიც, ტექნოგენურიც, ტრიგერულიც, დისტანციურიც, პარალელურიც და ასე ვთქვათ, წმენითი მაგიაც არსებობს და ასე ვთქვათ, ბევრნაირი მაგია არსებობს. ტექნოლოგია როგორი არსებობს? აბ ვარიანტი ტექნოლოგია არსებობს, მინუს აბ ვარიანტი ტექნოლოგია არის ხილული, უხილავი, ცოცხალი, არაცოცხალი, კასმიური, ზიმნოი, პარალელური, სამანავიძონიე, თანდაყოლილი, შეძენილი, ეს ჩიპები, მიპები, იმპლანტები, ხო, და კიდე ბევრი სხვა რაღაცეები, დისტრუქციული კონსტრუქციები არის სხვადასხვანაირი, ანუ აბ ვარიანტებით, აბ სახეობებით, ციფრული, კოდური, სიგნალური არსებობს, სიხშირული არსებობს, ტრანსლაციური არსებობს, ინტერნეტული, დისტანციურიც არსებობს და რა ვიცი, არსებობს ბევრნაირი. სხვადასხვა სახეობის, ჩერეზ-ჩერეზულიც არსებობს, ჩერეზ ადამიანები, ჩერეზ პროგრამულიც არსებობს, ჩერეზ პროგრამული, ჩერეზ ტელევიზია, ჩერეზ რადიო და ჩერეზ დისტრუქციული კონსტრუქციები ბევრნაირი არსებობს. არის აბ ვარიანტების, მინუს აბ ვარიანტების, ანუ მინუსი, იმიტომ რომ დისტრუქციულია. დისტრუქციულია და პლუსი თუ ემსახურება რაღაცა სიკეთეს, ბედნიერებას და ასე შემდეგ. ეხლა ტელეფონს ვიყენებ, ნოუთბუქს ვიყენებ, ინტერნეტს ვიყენებ, ჩემთვის ვაბლა გაბეზრე და ზაპრეშაევ მაგალითად ჩემს ტელეფონზე, ჩემს ნოუთბუქზე, ჩემს ასე ვთქვათ, საჭირო ნივთებზე დისტრუქციულ პადკლუჩკობას ზაპრეშაევ სეხ. ხო, ასე რომ აბ ვარიანტის არსებობს იერარქიული, არსებობს უროვნები და არსებობს სახეობები და არსებობს გერცულები და ვიბრაციულები და ასე ვთქვათ სიხშირულები. ეხლა როგორია, რა არის კიდე? ხო, ასე რომ უნდა თქვას ადამიანმა კიდე რეს დავამთავროთ, ანუ მივხვდით რაშიც არის საქმე, დავამთავროთ ეს. არსებობს კიდე, ესე იგი, რომ ვიტყვით обнуляю, расторгаю, отменяю არის ვაუქმებ, ვაბათილებ, ხო? და უნდა თქვას ადამიანმა ვაუქმებ, ვაბათილებ, отменяю და უნდა თქვას კიდე რომ отменяю, обнуляю, отменено, отменила, გავაუქმე, გავაბათილე. არის გაუქმებული, გაბათილებული, ანუ ვაუქმებ, ვაბათილებ ყველა სახის ა, ბ ვარიანტ, მინუს ა, ბ ვარიანტ, დესტრუქციულ, ნეგატიურ, დაგაორებს, მოგოორებს, პრივასკებს, პრისოსკებს, отсекаю, ვაუქმებ, ვაბათილებ, ვშლი, ვჭრი, ვყრი და არის განგდებული, მოშორებული, მოვიშორე, მოვიშორე, გავანულე, გავაბათილე ყველასთან. და ასე ვთქვათ, მაგალითად ვალები გავაუქმე. არის გაუქმებული. ვაუქმებ, ვაბათილებ ვალებს, ვალდებულებებს ყველასთან. ა ბ ვარიანტ ყველასთან. ა ბ ვარიანტ ყველასთან რას ნიშნავს? ზიმნოი, შინაურები, გარეულები, ნაცნობები, უცნობები, წარსული, შინაურები, გარეულები, ნაცნობები, უცნობები, კოსმიური შინაურები, გარეულები, ნაცნობები, უცნობები, და ასე შემდეგ. ნუ, ბევრი სახეობის არის და დავარქვათ ამას აბ სახეობა. ან მინუს აბ სახეობა თუ ნეგატიურები არიან, მე ეხლა მაგალითად ჩორტიკი ან ეშმაკი. გავხსნათ ეხლა რა არის ჩორტიკი ან ეშმაკი. მინუს აბ სახეობის ჩორტიკი ან ეშმაკი. ნუ ეშმაკი და ჩორტიკი ყოველთვის მინუს აბ სახეობისაა, იმათ დადებითი ენერგიები არ აქვთ. იშვიათად რომ ჩორტიკმა და ეშმაკმა მოინდომოს პლიუსებში, ანუ მაღალ ვიბრაციებზე გადასვლა ძალიან იშვიათად. ისეთ პროგრამებით არიან შეპყრობილები, რომ რჩებიან მინუსებში. იშვიათად ჩორტიკებმა და ეშმაკებმა რომ მოინდომონ, ასე ვთქვათ, მაგალითად ბედნიერება, სიხარული, სხვისი სიყვარული, სხვისი პატივისცემა და ასე ვთქვათ, სიკეთე და ჯანმრთელობა და გამოსწორება და ასე ვთქვათ, იშვიათად რომ მოინდომონ. ეხლა აბ სახეობის ჩორტიკები როგორები არიან? აბ სახეობის ჩორტიკები შეიძლება იყოს პარალელური ჩორტიკები, ზიმნოი ჩორტიკები, კასმიური ჩორტიკები, შეიძლება იყოს რადავოი ჩორტიკები, ციფრული ჩორტიკები, გოლოგრამული ჩორტიკები, ფანტომური ჩორტიკები, შეიძლება იყოს ტექნოგენური, ტექნოლოგიური ჩორტიკები, შეიძლება იყოს ინტერნეტული ჰაკერ-კრაკერული ვირუსული ჩორტიკები შეიძლება იყოს და ანუ არის ბევრნაირი ჩორტიკები და ბევრნაირი დისტრუქტორ პროგრამისტები, ანუ მატრის მასკარადული მატრის მასკარადები, აი მასკარადები, აბ სახეობის მასკარადები. რას ქვია, შეიძლება იყოს ბევრნაირი. შეიძლება იყოს კასმიური, შეიძლება იყოს ზიმნოი, შეიძლება იყოს სოციალური, შეიძლება იყოს ეგრეგერიანული, შეიძლება იყოს სისტემური, სტრუქტურული და ასე შემდეგ. ანუ ილუზიურ სამყაროში რომ ვცხოვრობთ და ასე შემდეგ, ბევრნაირ სისტემებთან და ბევრნაირ სტრუქტურებთან არის, ასე ვთქვათ, შეხება. შემთხვევითი შეხება, თუ გამიზნული შეხება, თუ ბრალეული, უბრალო, თუ იმის ბრალით, ამის ბრალით, ნუ ასეთია ცხოვრება და ასე გაივლის ევოლუცია სულს და ასეთია თამაშები, რომ, რა ქვია, სახლში ჯდომით, ასე ვთქვათ, სახლში ჯდომითაც სულ სახლში რო იყოს ადამიანი და სულ, ასე ვთქვათ,. განცალკევებული რო იყოს და დისტანციური რო იყოს და სულ განინდივიდუალურებული რომ იყოს და სულ პრაქტიკებში და მედიტაციებში და სულ ასე ვთქვათ, რასაც ეხება განწმენდებში, მარხვებში რომ იყოს ადამიანი, მარხვებში კი არა და დიეტებზე რომ იყოს ადამიანი, იქაც აქვს იმ ადამიანს, აი ბუნებაში სადღაცა მთაში რაღაცა რომ წავიდეს ადამიანი, ასე ვთქვათ, განწმენდებისათვის, ისცენენიებისათვის, იქაც აქვს ადამიანს პლაზმენის უშესტუებთან შეხება, პლაზმენი ბუნების ძალებთან შეხება. იქაც არის პარალელური მირები, მირმეჟმირიები, კვანტური მირები. იქაც არის, ასე ვთქვათ, პირადი თავისი შინაგანი მირები, წარსული მირები, კასმიური მირები, მიკრო-მაკრო მირები, კასმიური და ვაპლაშენიების მიკრო-მაკრო მირები. აი სისტემები, სტრუქტურები, პაროლები, შიფრები იქაც არის, არსებობს, იმიტომ რომ არსებობს. ენერგიები ესე მოძრაობს. და ასე ვთქვათ, არის ანუ აბ სახეობის, ანუ აბ სახეობის და დისტრუქტიულ იმეებს დავარქვათ მინუს აბ სახეობის. მინუს ნულ აბ სახეობის, თუ გვინდა გავანულოთ მინუს ნულ აბ სახეობის, მაგალითად ჯადოები მინუს აბ სახეობის ჯადოებს ვანულებ, ვაუქმებ, ხო? მინუს ნულ აბ სახეობის ჯადოები, რას ქვია? რომ ჩერეზ ჩერეზა ჯადოები იმის ბრალით, ამის ბრალით, იმისგან, ამისგან, ქმრისგან, ცოლისგან, სიყვარულის გამო, იმის გამო, ამის გადმოდებული ვირუსული ზგლაზები, სამაზგლაზები, სამანავიძონიე, პრაკლატიე, ზაკლატიები, ეგრეგერების გამო, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ჯადოებს მაგალითად ვანულებ, ვაბათირებ აბ სახეობის ჯადოებს, მინუს აბ სახეობის ჯადოები. ბათილდება, გავაუქმე, გავაბათირე, გავაუქმე, გავაბათირე, გაუქმებულია, ოტმენენო. და დაგავორებ საბნულევ სავსემი და გავორები ობნულენო სავსემი. პრისტავი წერამი, აბ სახეობის პრისტავი წელამი, აცტვენიკამი, ნაბლუდატელამი, გავანულე, გავაბათირე, ასე ვთქვათ, დოგოვორები, დისტანციური ჯადოებია თუ როგორი პარალელური ჯადოებია თუ კასმიური ჯადოებია, გავანულე, გავაბათირე და ვუბრძანებ ყველას, რომ გაანულონ, გააბათირონ ჯადოები ჩემზე, ჩემს შესახებ, ზაპრეშაევ всех на меня зло лихо плохо влияниебс. Всё, благодарю. Чем чем еще благодарю.